გამით რამდენჯერმე ითქვა, იცით, რომ აი გიყვარდეთ სახელმწიფო, ირაკლი საუბრობდა ზარქოა და რაღაცა სახელმწიფო ადამიანებისთვის არის რა. ამ ქვეყანაში სასწრაფოს ექიმები ხელფასს ვერ იღებენ. საშინაო მდგომარეობა. Მე მყავს სახლში ლოგინად ჩავარდნილი ორი ადამიანი და ამიტომ კარგად ვიცი რა არის. ფაქტები თუ საუბრო. ხათუნა სამნიძემ 22 სოფელია და შუქი არა აქვთ და რა დინამიკაზე საუბრობს ირაკლი ქადაგიშვილი. რატო ვეჯინებით ერთმანეთს? შუქი არა აქვს რამდენიმე სოფელს, 22 სოფელს. რა არის საკამათო? როგორ უნდა გაправდეს? ელიტან ამ სიტყვას, მაგრამ იმდენი რუსია საქართველოში და სტუმრად იქცა ქართველი. მასპინძლად კი არა. სტუმრები გავხდით. რა თქვენ არ დადიხართ, კაცო? არ დადიხართ ქუჩებში? აბა მართლა არ გიყვართ ქვეყანა და თავსი ბრმავებთ? მე ხედავთ, რომ თავზე გვასხედან და შემოდინებაა წარმოუდგენელი ქვეყანა მიაქვთ. რა არის საკამათო აქ, ან ნინო წილოსანი, რაზე კამათობს, ვიჭირდება ეს ცინიზმი? რაზე საუბარი რა გვაქვს? ტროლბოტებით დაფინანსება მიმდინარეობს, რომელ წილის წამებაზე ვაპარ. ჩემ სიცოცხლეში ინფორმაცია არ გამომიტანია პარლამენტში, რომ რაღაც არ გადავამოწმო, ციფრი არ ვნახო. შოვის ტრაგედიაზეც ხმის ამომღები როგორ ვიქნებოდი? სიტყვა ხამია აღნიშნული მაქვს რა წუთზე ითქვა. ხამიაო ხალხნო, ვინც გააჟღერა პირველმა, თქვენც ხომ გაქვთ აღნიშნული? თუ არ გაქვთ, იმიტომ არის საჭირო საგამოძიებო კომისია, რომ წუთობრივად ამოვიღოთ, რომელმა უტიფარმა, ან რამდენმა უტიფარმა გააჟღერა ერთად სიტყვა ხამეაო. ეს ხომ მოხდა? განა სტიქია სხვაგან არ ხდება. როგორ არ ხდება? მაგრამ ასე მოუმზადებლად, კაცო? ან მე რატო უნდა საუბრობდი ამაზე? ან მამუკა დინარაძე რატო უნდა საუბრობს? ან ვინმე? სპეციალისტებს დაუგდოთ, ორი მოუყანოთ ხალხი და ვისაუბროთ ხალხნაობა და თავს აგდება ქვია ამას, რომელ სახელმწიფოზე ვლაპარაკოთ. ვაი ჩვენი ბრალი, ოპოზიციამ ისე წამიყვანეთ საქმე, რომ ბიძინა ივანიშვილის, თოთინის, სალომე ზურაბიშვილის დაცვა გჭირდება. ის იმპეჩმენტი, სირცხვილი არ არის პრეზიდენტს იმპეჩმენტი გაუკეთოთ? მე უნდა ვლაპარაკობდე ამაზე? რაც მოსულია თქვენ რომ მოყავდათ, მე მაშინ პრეზიდენტს ვეძახდი. მაგრამ თქვენ თქვით, რომ ავიღეთ და დავდეთო. რა ვიცი, მდინარაძემ თქვა. სულ ფაქტებით გესაუბრებით. ხახლო ამას არ არსებობს ეგეთი გაჭირვება, რაც დღეს ხდება. უშუქობა, უპატრონობა, პენსია, შიმშილი. როგორ დაიყიდოს იმ პენსიით? რა კალათა ეყოფა იმას? საშინელი მდგომარეობა. როგორ დაფედავდეს ნინო წილოსანი ამდენ ლაპარაკს? აი არ მინდოდა, მაგრამ ეგეთ ცინიზმით რო არ გამოსულიყო, არაფერთან ვიტყოდი. გეფიცებდი, აი არაფერთან შევ. ყოველთვის ადამიანებს პასუხობ ხოლმე, მე თუ არასდროს არ ვიცო. ამ ხელშენებლობას ზურგზე გაქვს მოკიდებული სამარცხვინო ნაძალადებში. რას ლაპარაკ, რომელ კორუფციაზე ლაპარაკობენ? ჩაიძირა ქვეყანა სახელმწიფო თავზეა ჩამოლეწილი. და აქ ვიღაცა ლაპარაკობს ერთი და ორი კომლი. ის ერთი და ორი კომლი უნდა შევინარჩუნოთ, რომ მიწისაგან პირისა თვითოული სოფელი არ აღიგაოს. ამც დარიელ ნაკაიძე, ცოტა შემდეგ ირაკლი ჩიქოვანი უნდა მოსვლოთ.